მინდა რომ გამოხატო სურვილი რომ ჩვენ ყველამ ერთად დავუკვირდეთ როგორ ურთიერთობთ ბავშვებთან, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია როგორ ურთიერთობენ ბავშვებთან მშობლები. მით უმეტეს, როდესაც ყველას თავისი საქმე აქვს, ყველას ბევრი საქმე აქვს სამსახურში, მოდივართ სახლში დაღლილები, ძალიან მნიშვნელოვანია მაინც რომ გარკვეული დრო, გარკვეული კონცენტრირებული დრო ხარისხიანად დავუთმოთ ბავშვებს. Тундат 15 წუთი არის საკმარისი იმისათვის, რომ ხარისხიანად ვიურთიერთოთ მათთან, ნახოთ როგორ თამაშობენ, ვითამაშოთ მათთან ერთად, მათნაცვლად კი არ გავაკეთოთ რაღაც, როდესაც თქვა დახმარებას გვთხოვს, არამედ დავეხმაროთ ინფორმაციის მიწოდებაში, თუ როგორ შეიძლება ეს რაღაცა უკეთესად გააკეთოს ბავშვმა. Потому что თამაში არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ძირითადი სტრატეგია, რომლის პროცესში ბავშვი ვითარდება და ბავშვს უვითარდება როგორც სოციალურ-ემოციური უნარები, ასევე უვითარდება შემეცნებითი უნარები და ასევე უვითარდება ფიზიკურად ვითარდება და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ქმნის იმ კომპლექს, იმ მრავალმხრივ განვითარების შესაძლებლობას, რომელიც საბოლოო ჯამში ავითარებს ჯანსაღ პიროვნებას. ბუნებრივია ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია პოზიტიური, ღიმილიანი და ჯანსაღი ურთიერთობა პატარა ადამიანებთან.